შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მარნეულში სოფელ ყიზილაძილოს 41-ვე უბანზე საარჩევნო კომისიის მუშაობისთვის ხელი შეშლის ფაქტზე და პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით 6 პირი დააგავეს. ახალგაზრდების აყვანა გამთენიისა სპეცოპერაციის შედეგად მოხდა. პოლიცია საქმეს იძიებს, სოფლის მაცხოვრებლების დაკავებას კი მოსახლეობა და ნაციონალური მოძრაობის წევრები აპროტესტებენ. მხარეების პოზიციები ქრისტინა ასლამაზაშვილის სიუჟეტში. ეს კადრები დღესთავად შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა უწყებამ დილის 6 საათზე სპეცოპერაციის შედეგად 6 პირი საკუთარი სახლებიდან აიყვანა. დაკავებულებს მარნეულის 41-ვე საარჩევნო უბანზე ინციდენტის ორგანიზება ედებათ ბრალად. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ყიზილაძილოს ინციდენტზე საქმე კენჭისყრის შენობაში საარჩევნო კომისიის განთავსების ადგილას ან მათ მიმდებარე ტერიტორიაზე ძალადობის ან ძალადობის მუქარის მუხლით აღძრა. გამოძიების ინფორმაციით დაკავებული პირები საარჩევნო უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე მომხდარი ინციდენტის დროს განსაკუთრებული აგრესიით გამორჩეოდნენ. ისინი მოქალაქეებს საარჩევნო უბანში შეჭრისა და საარჩევნო ყუთის გატაცებისკენ მოუწოდებდნენ, ხოლო ადგილზე წესრიგის დაცვის მიზნით მობილიზებულ სამართალდამცავებს ქვები დაუშინეს. მომხდარზე დღეს სამინისტროში სპეციალური ბრიფინგით ჩატარდა. დაპირისპირების შედეგად რამდენიმე სამართალდამცველი, მათ შორის ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილე დაშავდა. თავდამსხმელებმა საარჩევნო ყუთის გატაცება ვერ შეძლეს. შემთხვევის ადგილზე მობილიზებული იყო პოლიციის დამატებითი ძალები. სამართალდამცველების ჩარევის შედეგად სიტუაცია განიმუხტა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტი მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 162 პრიმა მუხლით აწარმოებს, რაც კენჭისყრის შენობაში საარჩევნო კომისიის განთავსების ადგილას ამათ მიმდებარე ტერიტორიაზე ძალადობის ან ძალადობის მუქარას გულისხმობს. დაკავების ფაქტს აპროტესტებს სოფელ ყიზილაძილოს მოსახლეობა. ადგილობრივები და დაკავებულების ოჯახის წევრები დილიდან მარნეულის პოლიციის შენობასთან არიან შეკრებილები. ადგილზე ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების წევრებიც იმყოფებოდნენ. ნაციონალური მოძრაობის წევრები მომხდარში ქართულ ოცნებას ადანაშაულებენ და აცხადებენ, რომ ახლა ხელისუფლება ადგილობრივების დაშინებას დაკავებებით ცდილობს. მარნეულის მაცხოვრებლების მიმართ სამართლებრივი საქმის აღუძრას პოლიტიკურ გადაწყვეტილებად აფასებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა ჩიქოვანიც. ჩვენ ვაპროტესტებთ იმაზე, რატო ამ სახით აკეთებთ შინაგან საქმეთა მინისტრო ამ ყველაფერს? ანუ რა მიზეზით აკეთებს და ჩვენ მიზეზი ვიცით, წინასწარ ვიცით, რომ ეს არის პოლიტიკური შურისძიება იმ მოსახლეობის წინააღმდეგ, რომელიც არ დააფიქსირა და არ მისცა ხმა ქართულ ოცნებას. იმიტომ ამის აკეთებს, ამის პასუხისგებლობა ეკისრება ქართულ ოცნებას. დაიწყო მეორე ტურისთვის მზადება ამ არჩევნებისათვის 21-ში. განმეორებითი არჩევნები იმ უბანზე ტარდება და შესაბამისად დაიწყო პოლიციასთან ერთად ხელისუფლება მზადება, რომ დააშინოს ხალხი. ეს ვერ იქნება სამართლიანი არჩევნები, მაგრამ ამ უსამართლო ბრძოლაშიც მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად დავამარცხებთ. ამ ბიჭებსაც გამოვიყვანთ, ამ ბიჭებსაც ასე რომ ვთქვათ, დავიხსნით ამ მავნებლებისგან. ქართული ოცნების მარნეულის მაჟორიტარობის კანდიდატი რუსლან გაჯიევი კი ყიზილაძილოს ინციდენტს ნაციონალური მოძრაობის პროვოკაცია დაფასებს და სოფლის მაცხოვრებლებს პირდება, რომ გამოძიება კანონის დაცვით წარიმართება. ქართული ოცნების წევრების განცხადებით გამოძიებას ისინი თვალყურს პირადად მიადევნებენ. დღეანდელმა დღემ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ეს ადამიანები იქ ამ ადამიანებს მობილიზება გაუკეთა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა აჰმედ იმან კულიევმა, რომელიც თვითონ ხელმძღვანელობდა და ამ ადამიანებმა შტურმით აიღეს 50-ე საარჩევნო უბანი და მანამდე მოხდა პირდაპირ თავდასხმა პოლიციელების თანამშრომლებზე. და დღეს რატო უკვეს აჰმედ იმან კულიევს, ოდესაც სამართა დამცავი ორგანოს თანამშრომლები არიან დაშავებულები, დასახიცებულები და ეს ადამიანები იქნენ დაკავებული და აქ არაფერ შუაში არის პოლიტიკური მიდგომა. ეს კიდევ ერთხელ იყენებს აჰმედ იმან კულიევი ამ სიტუაციას. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ყიზილაძილოს ინციდენტთან დაკავშირებით გამოძიებას აგრძელებს. ძალოვანი უწყების ინფორმაციით ინციდენტში მონაწილე სხვა პირების დადგენა დაკავების მიზნით ინტენსიური ოპერატიულ-საგამოძიებო მოქმედებები ამ დროისთვისაც მიმდინარეობს.